ჯვრის მონასტრის და წმინდა მიწასთან ურთიერთობა თავიდან ბოლომდე იყო და აწყობილი იმაზე, როგორი ქვეყანა ჰქონდა საქართველოს. ანუ თუ ქვეყანა მტკიცე და ძლიერი იყო, მაშინ წმინდა მიწასთან ურთიერთობაც იყო მტკიცე და ძლიერი. როგორც კი ქვეყანა უკან იხევდა პოლიტიკურად, ფინანსურად, წმინდა მიწასთან ურთიერთობებს კარგავდით ხოლმე ყოველთვის. ანუ სული კარგებოდა ეს ურთიერთობა. ანუ თავიდან ბოლომდე წმინდა მიწასთან ურთიერთობა დამოკიდებული იყო ჩვენი ქვეყნის სიძლიერეზე.